Ველოდებით ჩვენ როგვცნობთ დაზარალებულად პარალელურად ზარალიც რო დაითვალონ ალბათ უახლოეს დღეებში უკვე გვეცოდინება სავარაუდოდ ზუსტი რიცხვი როდის შეიძლება ეს ყველაფერი დასრულდეს და პარალელურად ამის მერე დააკისრებენ ალბათ ვინც იქნება ამ ყველაფერში დამნაშავე ზარალის ანაზღაურებასაც იმ კომუნიკაციების აღდგენასაც და იმედი გვაქვს რომ უახლოეს თვეებში შევძლებთ მოსახლეობაც და ჩვენც დავიწყოთ ფუნქციონირება. როგორც ვიცი, ამ მილს ხშირად ჰქონდა სუნი, ხდებოდა ჯგუფების მისვლა და რეაგირება იყო ნული. სუნი რაც იდგა, ალბათ იმ სუნს არ მიაქციეს ყურადღება კომპანიის მხრიდან, თუ არა ეს რომ დროულად მომხდარიყო მისი ამოღება და თვალიერება, შეიძლებოდა მის შეკეთება და გადარჩებოდით ყველამ. ამის შემდეგ